გამარჯობათ. მე ვარ ვახო ჯაჯანიძე, ამავე უნივერსიტეტის კინოტელეფაკულტეტის სტუდენტი. Da, vins, პირველად არის ჩვენს სივრცეში ორიოდე სიტყვით ვიტყურო, ეს არის სტუდენტების მიერ, ჩვენს მიერ ორგანიზებული სივრცე, რომელსაც პირობითა დავარქვით კინოკლუბი, რომელიც კვირაში სამჯერ, მინიმუმ ერთხელ ფუნქციონირებს, უჩვენებთ როგორც ქართულ, ასევე არაქართულ სხვადასხვა პერიოდის სტუმრებს, ყავს მოწვეული სტუმრები, ხვდებით, გვაქვს მათთან უშუალო პირადი კომუნიკაცია, ვსაუბრობთ სხვადასხვა საინტერესო თემებზე. Აფიქსირებთ ჩვენაც, ვიღებთ მათგან გამოცდილებას და რაღაცნაირად ვცდილობთ, რომ ამით გავიზარდოთ და უფრო მეტი განათლება მივიღოთ და მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ მაყურებელს, ვისაც დაინტერესებული ამ სფეროთი, ვისაც უყვარს კინემატოგრაფი და ვინც აპირებს ამ სფეროში და დგავს პირველ ნაბიჯებს. Და დღეს ესეთი ძალიან საპატიო სტუმარი მყავს, ბატონ ელდა შენგელაია. Și în principiu, în 8 zile țin, mă rodesc ceaua bare, am universitate, salut, tatu Janeli de Stan, man, soret, pirul curse, guacuena, filmi Michela, romelis mi ancon, dar n-am nahi, baton eu dar și am ocrând de vas, sus, fac când ne vizan, nu-i snobdi, da, am uși, dar este roi, sunt unii gata, ce-am pus, efectiv, tipul ăla zice, stai interesat, da, sau pare lipul. Da, ბევრი რა ვიცად რომ მომეპოვებია ჩამეგდო ეს ფილმ ამ ფილმის ასლი ხელში და როგორღაც მოხერხდა ისე რომ პირველ ართან საზოგადოებრივ მაუწყებელთან მოხდა კომუნიკაცია და ჩავეგდა მართალია არასახარბიელო ასლი მაგრამ ნუ ყურებადი და მე ვფიქრობ ძალიან საინტერესო ეს არის გადაღებული ფუსტორად მახსოვს როგორც მე ინფორმაცია მაქვს 1965 წელს დავით კურიაშვილის ამავე სახელის ნაწარმოების მიხედვით, დამდგმელი რეჟისორი ბატონ ელდარი შენგელაია და დამდგმელი ოპერატორი ასევე ჩვენთვის ძალიან ცნობილი ჩვენი უნივერსიტეტის ვთქვათ პედაგოგი ბატონი ალექსანდრე რეკვიაშვილი და დიდი ძალიან საინტერესო ჯგუფია ამ ფილმს და არ დავიწყებ ჩამოთვლას, იმიტომ რომ საკმაოდ დიდ დროს წაიღებს და ფილმის დასრულების შემდეგ როგორც გითხარით, აი ესე რაღაცა ძალიან საინტერესო შეუძლოთ რომ ბატონ ელდართან ვისაუბროთ და მოახდინოთ კომუნიკაცია. Gagania საბჭოთა რეჟიმი და როგორ მოახერხეთ იმ
სამი საკითხის ერთმანეთთან დაკავშირება, რაზეც ქვია რელიგია, ცოდნა ადამიანის და ბრმადმინდობა ბედის წერას. Თქვენთვის ეს გააზრებული იყო როგორც რეჟისორისთვის, თუ უბრალოდ ზუსტად იგივე ინაგავლიო მოატყუეთ თქვენ საბჭოთა რეჟიმი და ეს გადმოეცით აი ასე როგორც ერთი გლეხის ესე ვთქვათ რაღაც ცხოვრება. Მადლობთ. Პირდაპირ თქმა რაღაცის საბჭოთა რეჟიმის დროს შეუძლებელი იყო. Ისე იგი მაგალითად შერეკილები რო გავაკეთეთ მე და რეზო გაბრიაძე, მაგრამ რო შეხვით ეს ფილმი, კინოკომიტეტმა მიიღო როგორც ზღაპარი. უბრალოდ ზღაპარია, ბავშვული ზღაპარია, ისე იგი არაფერი არ დაინახა რა აზრი არის. მე მგონი რომ ჩვენ გავდით სურათი თავისუფლებაზე. თავისუფლების ასე ვთქვათ მოთხოვნაზე ადამიანი ყოველთვის მისწრაფვის თავისუფლებაზე. Da, ai ასეთი იგავური ფორმა იყო გამოწვეული იმ რეჟიმით, რომელიც იყო მაშინ. ერთგვარად ჩვენ აი ამ ბიუროკრატიას ვატყუებდით, რა თუ შეიძლება ასე ითქვას, გაიგეთ? Ну, რაღაცა შეგვექნა, იგივე ცისფერი მთები არის, როგორც მე დაწერეს, რომ ის არის წინა თქმა იმისა, რომ საბჭოთა კავშირი დაინგრევა. Იმიტომ რომ ეს ჩამონგრევა, ჩელის და ყველაფერი, მერე მართაც მოხდა, გაიგეთ? Amitom ესეთი იგავური ფორმა იყო გამართლებული იმ პერიოდში. Და ეხლა რა თქმა უნდა, შეიძლება თქვენ მონახოთ სხვა ფორმები. Მაინც ვფიქრობ, რომ მარტო მე კი არა, იგივე თენგის აბულაძე, იგივე ესაძე რეზო, რა ვიცი, თვითონ საშა რეხვიაშვილი, ოთარ იოსელიანი, ჩვენ ყოველთვის ჩვენ ერთი მტერი ყავდა, ეს საბჭოთა რეჟიმი იყო. Ამიტომ სხვადასხვა ფორმით ჩვენ აი ვერდობი რა თუ შეიძლება ასე ითქვას რაღაცნაირად ამ რეჟიმს ამ ესეთ აზროვნებას რომელიც მაშინ იყო გაბატონებული ეს მოთხრობა რაღაცა მიზნით აირჩიეთ ალბათ ხო თქვენი ფილმის შინაარსად ანუ მე მომეჩვენა რომ ეს არის ფილმი ცრუწმენაზე და თქვენი აზრი მაინტერესებს რატო აირჩიეთ და მე რაღაცნაირად ველოდი რომ რაღაც იქიდან გავინდა რომ ძალიან გავბრაზდი ამ ადამიანს რომელსაც ასე გასწირა თავისი შვილიშვილი მე ველოდი რომ ის ბავშვის პატარას მოკვდებოდა მინდად მინდოდა რომ ამ ადამიანს რაღაც შური ეძია რეჟისორს რომ არ ვიცი ისე რომ დამთავრდა მეც და იმედ გაძ და რამდენ წლის იყავით რომ გადაიღეთ მე ვიყავი მაშინ რამდენ წლის ვიყავი მე მგონი ვიყავი რაღაც 35 წლის მემეკნება ეგეთი შეკითხვა, რადგან არაშოულებრივ ოპერატორთან და შემოქმედთან იმუშავებთ ამ ფილმთან. ფილმზე აქ ესწრებიან ოპერატორებიც, აი როგორი იყო ურთიერთობა და ზოგადად როგორია ურთიერთობა რეჟისორს და ოპერატორს შორის, ანუ რა შეიძლება ჩვენ გვირჩიოთ თქვენ სტუდენტებს, რომლებიც ეხლა ვიწყებთ და ვცდილობთ რომ რაღაცნაირად შევკრათ ჯგუფი და ამყაროთ ურთიერთობა. საშა რეჟისორი და მუშაობა ძალიან ადვილი იყო, აბსოლუტურად ადვილი იყო, იმიტომ რომ მე ძალიან ვერდობი მას ისეთი გემოვნება აქვს მას არაჩვეულებრივი მაგრამ არაჩვეულებრივი სურათები არ დადგმული საშას და როცა ჩვენ მუშაობდით იქამდე ქრისტესიან ებანიძე იყო ჩვენი მხატვარი და ჩვენ ქონდა გაკეთებული კადრები დახატული მთლიანად კადრები კი კადრები ქონდა დახატული და ამ კადრებს მიყვებოდით ხოლმე იმიტომ რომ ე კადრები უკვე იყო ჩანაფიქრი მთლიანად იმისი რაც უნდა მოხდარიყო და აი ესე იყო გადაღებები ისე რომ რაღაცა ესე ურთიერთობაში არავით არის პრობლემა ჩვენ არ ქონდა მე საერთოდ ვურჩევ რეჟისორებს რომ ძალიან სიახლოვე ქონდეს სახიობთან მეგობრული სიყვარული სავსე უნდა ენდობოდეს სახიობს უნდა მისცენ საშუალება რომ სახიობმა იმპროვიზაციით შექმნას კი არ დააძალოს სახიოს მისცენ რაღაცა სიფართოვე იქ რომ თვითონაც მოძებნოს თავის სახე ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ესაც იმ პერიოდში ფილმებს იღებდით, ну მაშინ იყო საბიუჯეტო დაფინანსება, ასე ვთქვათ და ეს ფინანსური მხარე ასე თუ ისე, როდესაც ფილმი ჩაეშვებოდა, მაინც ასე თუ ისე მოგვარებული იყო. აი ახლა ძალიან დიდი პრობლემაა იმ თვალსაზრისით, რომ შეიძლება ძალიან კარგი სცენარი არსებობდეს, რეჟისორი ძალიან მოწადინებული იყოს ფილმი გადაიღოს, მაგრამ ბიუჯეტი არ არის და ვერაფერს ვერ იღებენ, თქვენ ძალიან კარგად იცით.
ai tkveni khedva magalitat ai rogor sheizleba am problemas ase tu ise chotati mait moevlos da miecses im shemokhmedebit chgubs tvat sashvaleba rom ragatsa tundats tselitatshi eti ramde tundats 10 normaluri filmi gadaigo imitoro itsi tkven rogor khteba mag filmebis ase tvat dafinanseba dges dgeobit. Ich meine, geht gut nach Hause, am Bau, aber hat sagt da kaufst du seine Telegram. Da kino. Kartuli Filmi, Irevda, Rova an Art, Hatro Films. Dokumentor Filmi, Ireva, Ireva da Telezaci. Orvoz da ti dokumentor Filmi. Nu, Ratkova da, mașin multiplicația cu da, ca on a sa animația, mașin e teatru Filmi Ireva. Dar da, mi s-a. S-a cauciut sa televiziu, dacă e tai o, gost, teleradio, da, da, e tutmeti, filmi, mai zic, da, da, tu plași, ia, mai dacă e tipo, la câte unul. Și se ro, nu s-a cel bel film, sire, e kratka ura, are ragața, dalia, sudi filme, mi s-a șo, dar au ce neva tare ca de filme. Și eu ne uvedore, va dresi sa, ero, sa hrbti, va dalia, sota a finanțări, kinocentri, dalia, patara tahi. Dar kinocentri, iger, da, sota filme. Akina gaudinare, ai sașoale barit de oro, sudi cu sașoale cu da cargi. Martale are dan cargi filme, vigive, gama napiri, mandarine, vidas cu filme, viare, cu oașuri filme, dan cargi filme, viare, magra, meta tu da da plus. Da, cu Didi Magobaru, și să-ți lăbubam. Si trestru, ce pedagog, să ce regisor, ce rechile biții, sperim, te vii, expresi informație, Exact, Otmosferit celia, usan za debeli periodi da izgoda, baton i eldari mi uzandeba muzgoši. Jer ti kvirit. Ratom ga cim dres, hvelom da vam bi ja ne čkuši. Da im dres ne primam s baton i eldari, da im izime diru arnova, baton i eldari anova narkova je se da mi vedi. Da, me movidzi, me gušingavi, ge sam bavira, movidzi iz cerili, edelze je se knopit gaga tepunje. Ciciină, Tito, Otar, Gia, mi-am îngzărit pe Ram Moscovși, e clar, este papa na cheba Sițhe, taveți nu ca Egipt, magra. Vodzebnet Bela, scenarii mi-au danet Amas, o să ne vedem, venișet colega, se va vedit, e Șengelaia. Meure. Badano Eldarma, Bdanac Eranro, tu filmi gindatro. Argiu, amistuisu, scenari unda igos. Argi da su mudmili mușoba unda medio de su scenar se. Me, minda, ehla, gadarce, Badano Eldars. Is sarežisoro scenari. Experts informațiis, romelii se gândesc că găguit trebuie purtile bia, romel zice că mi-a dat cu telegrame bitcoin, dar nu jac și vizele câte va găti de tăiat. Bravo! Cerechi de cadă revinui, irele aprena, s-a dat tenis. Că mi-i da chestul otru, m-a unui venit să-l tagă care vină, tu care fi nu. Dar cu amul. Mulțumesc, m-a dovedere, m-a așa, m-a dovedere, m-a dovedere. Podișul și gata, ochet? Da, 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 da,